გამარჯობა, ტელერადიო კომპანია ობიექტივის პირდაპირ ეთერში ვიწყებთ ინტერაქტივს, მე ვარ ჟურნალისტი ილია ჩაჩიბაია. ამ დროიდან შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ნომერზე 557 88 55 88. დღეს 31 მარტია, 35 წელი გავიდა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის რეფერენდუმის დღიდან. Ნიშნულოვანი თარიღია საქართველოს ისტორიაში, აგრეთვე დღეს გახლავთ საქართველოს პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას დაბადების დღე. ჩვენ გვისმენენ უფროსი თაობის წარმომადგენლები, ვინც პირადად მონაწილეობდა 1991 წელს რეფერენდუმში და ძალიან გამიხარდება თუ ისინი დარეკავენ ამ გადაცემაში და გაიხსენებენ 1991 წლის 31 მარტს. სადაც რეფერენდუმის შემდეგი კითხვა დაისვა. თანახმახართ თუ არა აღსდგეს საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე. გამოკითხვა, ანუ რეფერენდუმი ჩატარდა ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე, კარგად გახსოვთ, მათ შორის სამაჩაბლოში, მათ შორის აფხაზეთში. მოსახლეობის 99.8% მომხრე იყო საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის. წინააღმდეგი 0.51%. ბათილი ბიულეტენების რაოდენობა განისაზღვრა 0.41%. ჯამში რეფერენდუმში მონაწილეობა მიიღო 3.334.286 ადამიანმა. იმავე წლის 9 აპრილს 12 საათსა და 30 წუთზე მიღებულ იქნა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი. ზარია ეთერში, გისმენთ? მოგესალმებით, როგორ გაიხსენებთ 1991 წლის 31 მარტს და რამდენად მნიშვნელოვანი დღეა ეს საქართველოს ისტორიაში? სამწუხაროდ არ არის კავშირი, ვიმეორებ სტუდიის ტელეფონის ნომერს 557 88 55 88. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ საქართველოს პირველ პრეზიდენტზე, როგორ გაიხსენებთ მას, როგორ მოიგონებთ, რა სიტყვით, მის პერსონასთან დაკავშირებით და ვსაუბრობთ 31 მარტის რეფერენდუმზე, ამ ორ უმნიშვნელოვანეს თარიღზე. ზარია ეთერში, გისმენთ? ილია, გამარჯობა. გამარჯობა. ილია, ჩემოშვილი. დიახ. მოდი ახლა ჩვენ ვთქვათ ასეთი რამ. ეს დაიწერა კურსზე. მაგრამ ჩვენ შევარდნადებლო მოიყვანა თავისთავად და დაისვა ბათალში. კი მეკითხებით აი მოსახლეობას ის გამოვა ჩვენ ვიყავით დამოუკიდებლები. ჩვენ დღემდე არ ვართ დამოუკიდებლები. ჩვენ როგორც ფაქტთა კავშირის დროს არ ვიყავით, ისე დღესაც არ ვართ. გამოვედით ერთი მორობიდან და შევედით მეორე მორობაში, ოკეანის გაღმა. აი ახლა დღეს ჩვენი თავობა რა ვიქეთებ, შვილო? ყოველი წელიწად 9-ჯერ ადიდებს ფასებს პროდუქცია, წამალია, აგერ ბენზინს გაგვიძიებს, ხო? 5 წელიწად გააძიებს. შეფასებს არ ვდიან. სოციალურ დამცველობის საინახებოა პარტიან. თანხა. ვარკები ყოველი მეორე ბანკი შიმშილობ. ეთი მაგათი შვილები თუ ორას გავნენ ყოველ თურე. მადლობთ. ეკითხები თავრობის შვილებს, ნაციონალების შვილებს, მათი სატელიტების შვილებს. მადლობთ. მადლობთ, დიდი მადლობა, ძალიან გთხოვთ, ნუ გადაუხვევთ საკითხს, გავიგე, რასაც ამბობთ, ჩვენი მაყურებლისთვის და მთლიანად საზოგადოებისთვის ძალიან მტკივნეულია სოციალური მიმართულება და არ მიკვირს, რომ ამაზე ამახვილებთ ყურადღებას. როგორ გაიხსენებთ 1991 წლის 31 მარტს, რამდენად მნიშვნელოვანია ეს თარიღი საქართველოს ისტორიაში. ვიმეორებ, რომ ჩვენ უფროსი თაობის წარმომადგენლები გვისმენენ და ხშირად გვირეკავენ, ახალგაზრდებიც გვისმენენ, მაგრამ ნაკლებად აქტიურობენ ხოლმე და მინდა უფროსი თაობის წარმომადგენლებს ვთხოვო განსაკუთრებით იმ ახალგაზრდებისთვის, ვინც ახლა გვისმენს, როგორ გაიხსენებთ 91 წლის 31 მარტს. რა გრძნობა იყო, რა შეგრძნებები გქონდათ, რამდენად მნიშვნელოვანი პროცესები მიმდინარეობდა ქვეყნის ისტორიაში, რა სიტყვით ამ ყველაფერზე. გაუზიარეთ თქვენი გამოცდილება, თქვენი ცოდნა, რასაც თავად შეესწარით ის დანარჩენ საზოგადოებას, უფრო ახალგაზრდებს. გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობა. დიახ. მე მახსოვს კილომეტრიანი ვიზები.
უცხო ადამიანები უცხოეთმანეთ. ძალიან ბევრი იყო ყვავილები ჩვენში. 35 წლის ნამდვილად ახალგაზრდა ვიყავი, და იმედობით აღსავსე ვიყავით ყველანი. ამას მართლა ვერ წარმოვიდგენდი, ასე დღეს თუ იქნებოდა საქართველოს. რა ვიცი, რა გითხრათ ჩვენო ღმერთმა გიშლელოს ყველას. მადლობა. დიდი მადლობა, ძალიან ამაღელვებლად გაიხსენეთ თქვენ 31 მარტი, რიგები იყო ხომ? ანუ ძალიან დიდი, ყველა ერთმანეთს უღიმოდა, თურმე ყვავილებით მიდიოდა ადამიანთა არმია. მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე ჩატარდა ეს რეფერენდუმი, კითხვა ასეთი იყო, თანახმახართ თუ არა აღსდგეს საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე. ჯამში რეფერენდუმში მიიღო 3.334.286 ადამიანმა, მათ შორის აფხაზებმა, მათ შორის ოსებმა და ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებმა აგრეთვე დამატებით, გარდა ამისა, ამის თქმა მინდა, ბათილი ბიულეტენების რაოდენობა 0.41% იყო, მომხრე დამოუკიდებლობის აღდგენისა 99.8% იყო, ხოლო წინააღმდეგი ძალიან მცირე რაოდენობა, სულ 16,000 ადამიანი, 0.11%. ჯამში ვიმეორებ 3.324.286 ადამიანმა დააფიქსირა საკუთარი არჩევანი და საქართველოს ამ გზით გახდა დამოუკიდებელი რესპუბლიკა, დაიბრუნა დამოუკიდებლობა. ზარია ეთერში, გისმენთ, როგორ გაიხსენებთ ამ თარიღს? ძალიან კარგად და ძალიან მნიშვნელოვნად. ძალიან აღმართოვანებელი დღე იყო. და ამის ასეთი კარგი დღე მე არ ვიცი ას მართლში. აი ქალბატონო, მინდა გკითხოთ, რა განწყობები იყო მაშინ ხალხში, მეზობლებთან, ახლობლებთან, ნათესავებთან, ქუჩაში რომ გქონდათ ურთიერთობა? ყველგან იყო ერთობა, სიყვარული, სიხარული. და ესე იგი ყველანი ვიყავით ბედნიერები. აი შიში თუ არსებობდა, როდესაც ადამიანები არ არის მე გეტყვით რომ მე და საკმაოდ მაღალ რეიტინგულ პრესაში ვმუშაობდი. პარტიულ პრესაში და ესე იგი მთელი რედაქციის შენობა, მთელი გამომჩენლობის შენობა თეთრ ვიდექით და აი ერთობი და სიხარული მივედით ყველანი არსებნებიდან. საოცრება. აი ესეთი დღე იყო, ისეთი ჩვენიერი, ისეთი აი ზვიად გამსახურდიას მიმართ, დღეს დაბადების დღეა ზვიად გამსახურდიას მერაბ კოსტავას მიმართ რა? მე ვიტყვი რომ რედაქციაში იყო ჩვენთან მერაბ კოსტავა. მე რომ უყურებდი მე სრულიად ახალგაზრდა ადამიანი ვიყავი და დერეფაში რომ მოდიოდა ეს ხრებგაშლი ეს იყო პირდაპირ არ ვიცი კანდაკება იყო ადამიანი კი არ მოდიოდა ფოცხალი კანდაკება მოდიოდა დერეფაში. საოცრად მოყევით. უღრმესი მადლობა თქვენ ქალბატონო რომ გაგვიზიარეთ ეს თქვენი შთაბეჭდილებები და თქვენი ისტორიული აი ეს მეხსიერება. განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის არის ეს ყველაფერი საინტერესო მოსასმენი, იმიტომ რომ მეც მაგალითად ამ ყველაფერს კი მოვესწარი, მაგრამ იმდენად პატარა ვიყავი, რომ არაფერი არ მახსოვს. ალბათ ვიყავი 2-3 წლის მაშინ და შესაბამისად ვერაფერს მოვიგონებ. აი თქვენ უფროსი თაობის წარმომადგენლები რას გვეტყვით? 35 წელი გავიდა საქართველოს დამოუკიდებლობის შესახებ რეფერენდუმის ჩატარებიდან, დღეს აგრეთვე პირველი პრეზიდენტის დაბადების დღეა. როგორ მოიგონებთ, როგორ გაიხსენებთ ამ თარიღს და პირველ პრეზიდენტს? გისმენთ? ეთერში ხართ, გისმენთ? ეთერში ხართ, დაიწყეთ.
კარგით, უნდა გავთიშოთ მაპატიეთ, ჩვენ ასეთი წესი გვაქვს გადაცემაში, თუ ტელევიზორის ხმა გაქვთ აწეული, როდესაც ეთერში რეკავთ, მაშინ ჩვენ ვერ მოგისმენთ, დიდი ბოდიშის მოხდით და პატივისცემით, უნდა გაითვალისწინოთ ჩვენი თხოვნა და ხმა ბოლომდე გამოურთოთ ტელევიზორს ან რადიოს, როგორც კი ეთერში შეეცდებით შემოსვლას. Როგორც კი ზარი გამოვა ჩვენს ნომერზე, მაშინვე სასწრაფოდ გამოურთეთ ტელევიზორს ხმა. Როგორ გაიხსენებთ 1991 წლის 31 მარტს, რამდენად მნიშვნელოვანია ეს დღე საქართველოს ისტორიაში, როგორ გაიხსენებთ პირველ პრეზიდენტს, რა სიტყვით მასზე, დღეს მისი დაბადების დღეც არის შეგახსენებთ და 35 წელი გავიდა რეფერენდუმის დღიდან, რომელიც როგორც ჩვენი მაყურებლები და რადიომსმენელები იხსენებენ, ძალიან ამაღელვებელი დღე იყო, ქალბატონმა თქვა, რომ ისეთი ერთიანი ვიყავით, შეკრული ვიყავით, ბედნიერი ვიყავით, მართლაც ყველანიო ამ დღეს და ამ პერიოდშიო. და დამერწმუნებით მართლაც საამაყოა თითოეული ქართველისთვის 31 მარტის მნიშვნელობა. ზარია ეთერში გისმენთ? მოგესალმებით. დიახ. თქვენ და ჩვენ საზოგადოებას რა თქმა უნდა დიდ სამწუხაროდ უხარებას გამოვთქვა ჩვენი პატრიარქის გარდაცვალებასა და ეს 40 დღე იმედია რომ პირდაპირ ეთერებიდან ეს ლანძღვაღინება და ის მაინც თავ შეიკავება. რაც შეეხება ეს რა თქმა უნდა იერ გამსახურდია დაბადების დღეა და იმ დღეს მე კარგად მოვესწარი მახსოვს უგია ახალგაზრდა კაცი ვიყავი რაღაცა ისეთი აქტინება იყო რომ მახსოვს თბილისის დინამო რო თასი მოიგო ეგეთი რაღაც გაერთიანება და ესეთი სიხარული არ არსებობდა და 9 აპრილის მერე დაიწყო და ეს ეროვნული ბუხტი იდო ბატონო იგია საბედნიეროდ თუმცა სამწუხაროდ ეს ყველაფერი მერე ფუთი გამოდგა და სამწუხაროდ ჩვენი დაუძინებელი მტრის ვლადიმერის სიტყვები გამართლა რომ კრუშინის სოვიეტსკого союза это было самый большой экологический катастрофы ეგრე გამოვიდა დიახ იმ ქალბატონს ვეთანხმები პირველ ჩვენ თანამოქალაქეს ნამდვილად დამოუკიდებლები უფრო ყოფილვას კომუნისტების დროს. განცდა ჰქონდა ბევრ ამაში და დასრულებით ვიყავი ამ ხელა მონსტრი ჩვენ ძალით გაგვაწითლა თუ რაც იქნა ჩვენ საზღვრებს იკავდა და არავითარი ამერიკისაც კი არ გვეშინოდა. ხო ეს იყო რა ხო რაც შეეხება კიდევ ბატონ ზვიაცინ ფუნგალათლებულ გმირკაც ან კოსტავაც თავის დროზე მოიშორა უშიშროება რომ ზვიაც უღალატა გარემოცვა და პირველ რიგში ეხლა რომ ძალიან ისეთი იმით გამოდის რიხით და თავის შვილს იცავს ბატონმა გოგი ხოშტარია მუგანა ასე ვთქვათ და უღალატა და არა ერთმა დარჩა კი რამდენიმე კაცი და დაცვის უფროსის მაგარი სვანი კაცი რობიზონ მარგველანი და კიდე რამდენიმე ერთგული პიროვნება დანარჩენი საწყალი ზიადი გამოუწელი იყო მაგი პოლიტიკაში და როგორც ბუშმა თქვა მის დინარეს საწინააღმდეგოდ სურვა არავის არ არგებსო და ზუსტად ამერიკის დავალებით მოიშორა შემდგომ და ჩაატარა უცხოეთმა ყველაფერი. გავიგეთ თქვენი სათქმელი, მადლობა რომ დაგვიკავშირდით 557 88 55 ჩვენი ეთერის პარალელურად გადის ისტორიული კადრები ეს 99 წლის 9 აპრილია ჯამში, რაც ამ მოვლენებს უკავშირდება, ეს კადრები გვაქვს დღეისთვის შერჩეული, მათ შორის გამოჩნდება ისტორიული ბიულეტენიც და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. კვლავ ზარია, გისმენთ? ალო? მოგესალმებით, ეთერში ხართ. ამ ბატონმა კი ყველაფერი სწორად თქვა, მაგრამ ძალიან კარგი იქნებოდა ის მოვლენები, რომ გამოძეულიყოს და უფრო კარგადაც დაერქმეოდა სახელი ყველაფერი. კი, გამოძიება აუცილებელი. თქვენ როგორ გაიხსენებთ ამ პერიოდს საქართველოს ისტორიისა? კარგით, გასაგებია. მადლობა ზარისთვის. 35 წელი გავიდა 1991 წლის 31 მარტიდან. როგორ გაიხსენებთ ამ დღეს უფროსი თაობის წარმომადგენლები, ვინც პირადად შეესწარით, მოესწარით ამ ყველაფერს? ვინც თავად მიიღეთ მონაწილეობა რეფერენდუმში, მათი მონაყოლით საინტერესო იქნება. ზარია ეთერში, გამარჯობა. გამარჯობა. დიახ. აი ახლა წირო გამოვიდა. წინა ორი იგი. დიახ. აი ახლა როგორ უნდა დაეხდო იმას ახლა ქართველი ხალხი. საბჭოთა კავშირი ჯობდა საბჭოთა კავშირი. ის ხო რუსეთის მხარეს არის. უკვე რაც არ უნდა უკრა რუსეთის მხარეს არის. ეგ არის დეეთახმა გიდო. ასე გამოყავს ამერიკა, ევროპა ჩვენი იმპერია, რუსეთი კი მეგობარი არის. აი ასეთ ხალხს რა უნდა ელაპარაკო. მითო არის სარგებლობს ამით ივანიშვილი და ამნარი ხალხზე ზის
ხო და აკეთებს იმას რაც უნდა. აი ეს არის ყველაფერი. აი ამათი თქვენ როგორ გაიხსენებთ ამ პერიოდს? ვერ შეიკნებენ. თქვენ როგორ გაიხსენებთ ამ პერიოდს? თვითონ კარგად მეიხსენია, გამსახურდია, მაგრამ მე მაინც მოუხვია რუსეთისკენ. რუსეთს შეუხვია. რუსეთს შევიდა, უკვე იქიდან არის კარგად. კარგად. მადლობა ზარისთვის. პირდაპირ ეთერში ვართ, ეს ინტერაქტივია, ტელერადიო კომპანია ობიექტივის ეთერში. ჩვენი შეკითხვა დღეს ასეთია: როგორ გაიხსენებთ 1991 წლის 31 მარტს? რამდენად მნიშვნელოვანი დღეა ეს საქართველოს ისტორიაში და რას სიტყვით როგორ მოიგონებთ ქვეყნის პირველ პრეზიდენტს ზვიად გამსახურდიას, რომლის დაბადების დღეც დღეს არის? სხვათა შორის ობიექტივი ტრადიციას არ არღვევს, ყოველი წლის 31 მარტს პირადად მეუძღვები უკვე მრავალი წელია ამ ეთერში გადაცემას, რომელიც სწორედ ამ თემებს უკავშირდება. ჩვენ ამ თარიღს და 9 აპრილს არასდროს არ ვტოვებთ სათანადო მოგონების და გახსენების გარეშე და დიდად მადლობელი ვიქნები ჩვენი მაყურებლების და რადიო მსმენელების, თუ ისინიც მიიღებენ მონაწილეობას ამ ფორმატში, დარეკავენ, თავიანთ სათქმელს გვეტყვიან, რაც მნიშვნელოვანია, ეს გადაცემები ინახება არქივში, რჩება და მრავალი წლის შემდეგ თქვენი ზარი და თქვენი სათქმელი შეიძლება მომავალმა თაობამ მოისმინოს და მოისმენენ კიდევაც, იმიტომ რომ ეს ინტერნეტში განთავსდება ეს ეთერი და შეინახება დიდი ხნის განმავლობაში. ზარია ეთერში, გისმენთ? მოგესალმებით. მე მახსოვს ეს მოვლენების სტუდენტი ვიყავი იმ პერიოდში, ამაღელვებელი განწყობა იყო, იმედებით ვიყავით ახსოვს, მაგრამ სამწუხაროდ ვერ შევინაცვლეთ ეს ყველაფერი. და გარკვეულმა ჯგუფებმა პირადი ინტერესები უფრო წინ დააყენეს, ვიდრე აი ბიულეტენს ხედავთ ახლა. დიახ. სამხედრო გადატრიალეს. მინდა გითხრათ, რომ ეგ არჩევნების მასალებით განადგურებულია, როგორც მე ვიცი, მხედრიონელებმა გამოიტანეს არქივიდან და დაწვეს. და მე რამდენჯერ დავრეკე და მიმართა ხელის გამოიძიონ ეს გადატრიალების ამბები. ის ხალხი, ვინც მაშინ მონაწილეობდა გადატრიალებას, დღემდე მოძრაობს პოლიტიკაში. ეს დღემდე არის უზრუნველყოფილი ყველაფერი და არაფერზე მორალური პასუხისმგებლობაც კი არ დაკისრებიათ იმის გამო, რაც ჩაიდინეს ქვეყნისა და ერის წინაშე. თორე მაშინ ხალხი იყო იმედებით ახსავს, ნორმალის იმედი ჰქონდა, გვეგონა რომ დამოუკიდებელ ძლიერ ქვეყანას ავაშენებთ, მაგრამ სამწუხაროდ ერთიანობა ვერ შევინარჩუნეს და ესეთი ტრაგიკულად განვითარდა მოვლენები. ბალტიისპირელება როგორ შეინარჩუნეს ერთიანობა? ჩვენ ვერ შევინარჩუნეთ. და გარეშე მტერმა იმისარგებლად დაეხდურა შიდა ძალებს. აი ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან, თუ შეიძლება. დიახ, ისე. მაინტერესებს ამ პერიოდში როგორი იყო ქვეყანაში სოციალური მდგომარეობა, მაღაზიებში სურსათი თუ იყიდებოდა, აფთიაქებში თუ იყო, თქვათ, საჭირო მედიკამენტები, როგორ ცხოვრობდით მაშინ? ამის კითხვა მინდა. ჩვეულებრივად ცხოვრობდით, დენიც იყო და ყველაფერიც იყო, სანამ დაიწყებოდა ეს სამხედრო მოქმედებები თბილისში რუსთაველის გამზირზე. როგორც კი დაიწყო სამხედრო მოქმედებები თბილისში, დაუშინეს პარლამენტის შენობას ბომბები და პირად ვიცით ვინ დარბოთა იქ და ვინ ესროდა ამ იარაღით. ვაშა ადამია, ყარყარაშვილი, იოსელიანი, კიტოვანი, რა ვიცი, სუზეტიდან ვიცი, ყველაფერი მახსოვს ძალიან კარგად. მადლობთ ქალბატონო. დიდი მადლობა რომ დაგვიკავშირდით 557 88 55 88. როგორია თქვენი სათქმელი? როგორ გაიხსენებთ 31 მარტს და ამ დღის მნიშვნელობაზე რა სიტყვით? კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ უფროსი თაობის წარმომადგენლების მხრიდან გაზიარება იმ ემოციების, იმ შტაბეჭდილებების, იმ ინფორმაციის, რაც მაშინ ხდებოდა, განსაკუთრებით საინტერესოა იმ თაობისთვის, ვინც დაიბადა 91 წლის შემდეგ, ანუ ახალგაზრდებისთვის, შედარებით ახალგაზრდებისთვის. ზარია ეთერში, გისმენთ? დაიწყეთ საუბარი, თქვენ ეთერში ხართ. ალო. ეთერში ხართ, გისმენთ ბატონო? დიახ. გამარჯობა. გამარჯობა. ერთი რა არის, იცი?
მე ძალიან მინდა გულით გთხოვ პატარა განცხადების გაკეთება მინდა. დიახ. და რა არის? ჩვენ ახლა რასაც უყურებ ჩვენ ეს ყველაფერი ნანახი გვაქვს. და უბრალოდ რა არის ყველაზე ცუდი? როცა ჩვენ ვინ ეს ყველაფერი ვნახეთ და ჩვენს გურძე გადაიარა, დღეს ის ხალხი უპატრონოდ არის მიყრილი. მე ვარ მერაბი დიდებაშვილი. მე მინდა რომ პენსიონერებს ყველას გავაგებინო, პენსიონერთა შეკრება მინდა რომ გავაკეთო. ეს დაიწყება ცოტა გათრბეს რომ მაინც ცია ხალხი და თუ ვიღაცას ჩემი ნომერი დაჭირდა ძალიან უკაცრავად და გადაეცით. მე ეს უნდა გავაკეთო აუცილებლად, იმიტომ რომ ყველაზე მიტოვებულები ვარ დღეს ჩვენ ეს პენსიონერი ხალხი, რომელმაც ყველაფერი ვიცით, ყველაფერმა ჩვენს თავზე გადაიარა და დღეს უპატრონოდ ვართ მიტოვებულები. დიახ. მადლობა, დიდი მადლობა რომ დაგვიკავშირდით. საეთეროს ვთხოვ რომ თუ შესაძლებელია ბატონის ტელეფონის ნომერი ჩავიწეროთ, თუ იქნება რაიმე სურვილი რომ მისი კოორდინატები მივაწოდოთ, კი ბატონო, ამ თხოვნას შეგისრულებთ. ზარია ეთერში, გისმენთ? ბატონო, ვაი? გამარჯობა, ეთერში ხართ, დიახ. ბატონო ილია, მოგესალმებით. მოგესალმებით, გამარჯობა. მე ვარ მომსწრე. დიახ, დიახ. რომ მონაწილეობდი არჩევნებში. დღევანდელ დღეს გილოცავთ რეფერენდუმის დღეს და ბატონის ზიადის დაბადების დღეს. მე მახსოვს რომ არჩევნების დროს ერთი ხალი მოვიდა. ეს იყო ქურთის ხალი, ბოდიში ამ სიტყვაზე. ხოდა თვითონ ეშინოდა ის როგორ გავაკეთო არჩევნებიო და სხვა დახმარება. ხოდა იმ ქალბატონებმა ვარი უცხრეს არჩევნების მონაწილეებმა და მე დავეხმარე. უთხარი რომ ვისადრეთ, რასადრეთ ხმას ხოდა. აი თქვენ რასაც მიესწითო ხმაო, მეცო ისე მინდაო. დამოუკიდებლობას ანუ? მე ვირჩევ რეფერენდუმში რომ საქართველოს დამოუკიდებლოს მივცე ხმა. იმას გავუხარდა და მითხრა, ხოდა ჩემიც ასე გააკეთეთ. ქურთები არიან ჩვენი მეგობრები. ძალიან კარგი ხალხია. მადლობა. დიახ. ხოდა საინტერესო იყო ეს შემთხვევა. ნამდვილად ემოციურად გასახსენებელი. მადლობა რომ მომისმინეთ. მადლობა თქვენ. 3.394,286 ადამიანმა მიიღო მონაწილეობა და ის ქურთი ქალბატონიც და თქვენც მათ შორის ამ სიაში ხართ, ამ ისტორიულ რიცხვში თქვენც ხართ, ასე ვთქვათ, მონაწილე ამის თქმა მინდა. 3.394,286 ადამიანი. ეს რიცხვი ისტორიას დარჩება ნამდვილად და დარჩა უკვე. რეფერენდუმის შეკითხვა ასეთი იყო: თანახმა ხართ თუ არა აღსდგეს საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე. მომხრე 99% იყო წინააღმდეგი, 9% ბათილი იყო, 0.41% ბიულეტენი. იმავე წლის 9 აპრილს 12 საათსა და 30 წუთზე მიღებული იქნა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი. ზუსტად გამსახურდია ხელმძღვანელობით და საქართველოს მთავრობის ხელმძღვანელობით გაკეთდა ეს ყველაფერი. და ბატონის ზვიადის დაბადების დღეც არის დღეს. ზარია, გისმენთ? მოკლედ გეტყვით. დიახ. მაშინ ვინმეს რომ ეთქვა შუა უნდა გაიკრიფოსო, ჩავქოლავდით. დიახ. მადლობა, დიდი მადლობა. დარწმუნებული ვარ, რომ მართლაც ასეთი იქნებოდა მაშინ განწყობები და საინტერესოა თქვენი ზარიც ამ კუთხით, რომ იხსენებთ ამ მნიშვნელოვან პერიოდს საქართველოს ისტორიაში. 5-5-7-88-95 წელი გავიდა 31 მარტის რეფერენდუმიდან. ზარია ეთერში, გისმენთ? თქვენ ახალ ეთერში ხართ, დიახ, ილია ვარ. აი მეცო 46 გადავა 80 წელისა ვარ. დიახ. რა მაინტერესებს 40 დღეა 40 წელი
40 წელია. ტელევიზორს ნუ უსმენთ ბატონო, ტელევიზორს ნუ უსმენთ. ტელევიზორს ნუ უსმენთ, ტელეფონში მესაუბრეთ. ტელევიზორს უსმენთ. არ უსმინოთ ახლა ამ წამს. დაუწიო? გამოურთეთ ხმა ბოლომდე გამოურთეთ ხმა. ესეთი ასაკოვანი ადამიანი გვირეკავს და არ გვინდა რომ გავუთიშოთ და ამიტომ დიახ. დაიცადოთ. ძალიან მწუხარ. არ გვინდოდა რომ გაგვეთიშა. ძალიან ვცადეთ, ყველაფერი გავაკეთეთ, მაგრამ მაინც გაითიშა, ტელევიზორს ხმა უნდა გამოურთოთ, ეს გვაფერხებს აი ძალიან. დიდი ბოდიში, ხელახლა სცადეთ, ჩემო ბატონო, დაკავშირება, დიდი პატივისცემით. მორიგი ზარია ეთერში, გისმენთ? ბატონო ილია, გამარჯობა. გამარჯობა. ზვიად გამსახურდიას დაბადების დღეა, მულოცავ საქართველოს. მედმა გაანათლოს, მისი სული. ზვიად გამსახურდიას ასეთი საქართველო უნდა და მერაბას უნდა და ასეთი საქართველო, აგრესია საქართველოს ხალხი. ალო. როგორ გაიხსენებთ იმ პერიოდს? 31 მარტის პერიოდს, რეფერენდუმის დღეს. 557-85-58 ეს ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერია, პირდაპირ ეთერი გახლავთ ეს და შეგიძლიათ თქვენი სათქმელი ბრძანოთ. ზარია, გისმენთ? ეთერში ხართ, დაიწყეთ საუბარი. ეხლა ვარ. დიახ. გისმენთ. დაიწყეთ ბატონო, დიახ. ძალიან ამაღლებელი დღეები. დიახ. განაგრძეთ. გაითიშა როგორც ჩანს, წუხვარ, არ ვიცი რატომ გაითიშა. ძალიან ამაღელვებელი დღეები იყო, ამის თქმა მოასწრო ზარის ავტორმა და მე მართალია მაშინ ძალიან პატარა ვიყავი და ვერაფერს ვერ გავიხსენებ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ მართლაც იყო ეს ამაღელვებელი დღეები. როგორ მოიგონებთ, როგორ გაიხსენებთ საქართველოს პირველ პრეზიდენტს ზვიად გამსახურდიას, მისი დაბადების დღეა დღეს და აგრეთვე რეფერენდუმის დღეც არის, ამ ორ თემაზე ვსაუბრობთ. კიდევ ერთი შეკითხვა მინდა ქვეკითხვის სახით დავამატო, როგორი იყო მაშინ სოციალური მდგომარეობა, გამართულად მუშაობდა თუ არა სახელმწიფო უწყებები, მაღაზიები, აფთიაქები, ბაზრობები, რა შემოსავალი ჰქონდა ხალხს, რითი ირჩენდნენ თავს, რა მდგომარეობა იყო ამ კუთხით, ესეც ძალიან საინტერესო იქნება. ვიმეორებ იმასაც, რომ ჩვენ უფროსი თაობის წარმომადგენლები გვისმენენ და მათგან კარგი იქნება თავიანთი გამოცდილება, ცოდნა, გაგვიზიარონ შედარებით ახალგაზრდა თაობას. და მოგვიყვნენ რა იყო მაშინ და როგორი ემოცია თუ როგორი განწყობები არსებობდა ქვეყანაში 35 წლის წინ. ზარია, გისმენთ? გამარჯობა ბატონო ილია. გამარჯობა. მე ასაკოვანი კაცი ვარ და მოვხსენე ყველაფერი გადაიარა დიახ. ნუ ეროვნული აქტივობა იყო. უნდა და თავისუფლება, მაშინ ყველანაირად მიწოდება თავისუფლება. მაგრამ ისტორია მაჩვენა რომ თავისუფლება ძალიან ძლიერი მოსატანია და ძალიან ძლიერი მისაღებია. აი დღეს რომ უკვე ახლა სწავლება თქო ჩვენი ტერიტორიაზე ვარქებოთ არავინ არ მოგიწევს შვიდობას არ დავგანებია. ეხლა მოაყოლით ამერიკა საფრანგეთ განახორციელა ჯარი და ამის საფრთხე ისინას დანეკავდნენ. დიდი მადლობა თქვენს არისთვის. ბოლოს ცოტათი აღარ ისმოდა, მაგრამ დასაწყისში გავიგეთ რისი თქმაც გნებავდათ და დიდი მადლობა თქვენ რომ შემოგვეხმიანეთ და თქვენი სათქმელი ბრძანეთ ეთერში. კიდევ ერთი მაყურებელი თუ რადიო მსმენელია ხაზზე. გამარჯობა, გისმენთ? გამარჯობა. დიახ. აი 72 წლის კაცი ვარ. ძალიან კარგად მახსოვს. ძალიან კარგად მახსოვს, ამაჩემ კარგად მახსოვს. აი სამხედრო გადატრიალება რომ მოხდა, ის ძალიან კარგად მახსოვს. აი ზვიადი რო იყო და ხალხის მისვლას. აი ის კარგად მახსოვს და რა საფხედან შემიწვალეთ. იმიგრაციაში მუშაობდი. მუშაობდი მეტროს. რამდენი ქართველები იყო მისული და როგორ ალანძღავდა. მარტო ქართველები იყო მისული. ეკნა და გავუჭირდა. მაშინ მოხდა ის ყველაფერი გადაწყვეტილება. მადლობთ, დიდი მადლობა თქვენს არისთვის.
გავიგეთ ნაწილი თქვენი საუბრისა. აქაც ამ შემთხვევაშიც არის მოდა ბოლო სიტყვები. მნიშვნელოვანი ეს დღე იმითაც არის, თქვენ ეს ჩემზე კარგად იცით, რომ რეფერენდუმი ჩატარდა ცხინვალში, ჩატარდა სოხუმში, აფხაზეთში მთლიანად და აფხაზებმა და ოსებმა მხარი დაუჭირეს საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენას. ერთიან საქართველოს, ანუ დამოუკიდებლობას. ამითაც არის ეს დღე განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. ზარია ეთერში გისმენთ? ეთერში ხართ, გისმენთ? მადლობთ, დიდი მადლობა, რამდენიმე სიტყვა გავიგეთ, მხოლოდ რატომღაც ესე მიყოლებით, არის მის რამდენიმე მაყურებლის სათქმელი კარგად, წუხვარ ამის გამო, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, შეგიძლიათ სოციალური მედიითაც იხილოთ ჩვენი გადაცემების ჩანაწერები, ქართული ასოებით ობიექტივი უნდა აკრიფოთ ყველა სოციალურ ქსელში, ეს იქნება Facebook-ი თუ YouTube-ი და გაეცნოთ საინტერესო ახალ ამბებს და ინფორმაციებს ჩვენი არხის მეშვეობით. ზარია ეთერში გისმენთ? ალო. გამარჯობა, გისმენთ? გამარჯობათ. მე რამახსოვს იცი ყველაზე მწარე. დიახ. ირინე სარიშვილი გამოეთრია მაშინ. ტელევიზიაში ასეთ სიტყვებს იზახდა. გამოდი კურდღელო, გამოდი გარეთ. ნუ იმალები. ვის მიმართავდა? ვის მიმართავდა და ზვიად გამსახურდია. ვის მიმართავდა მეტი. ეს საწყალი ზვიადი რა დღეში ჩააგდეს. ხო. ასეთი სიძულვილი. ასეთი მტრობა ქვეყნის. შენი საწყალი პრეზიდენტის თერი ცხოვრება მიჭიროდა საქართველოს და პოლის გამოდი კურდღელო გამოდი და ვიღაცა ჯაბა იოსელიან და ვიღაცა მაიმუნი პატარა მაიმუნები ირაკლი წერეთელი და მისნაირები როგორ გადაუდგენ ყველა ზიადი როგორ მიაღწიეს ზურგი როგორ დაცინოდნენ რა შავიზღრები იყვნენ არ გაიხ კარგით, საკმარისია, რაღაცნაირად უფრო ვისურვებდი პოზიტიურ ჭრილში გვესაუბრა, მაგრამ ეს დღეები და ეს პერიოდი მესმის, რომ კრიტიკის გარეშეც შეუძლებელია გავიხსენოთ, იმიტომ რომ ბევრი პროცესი ვითარდებოდა მაშინდელ საქართველოში. 35 წლის წინანდელ პროცესებს ვიხსენებთ 31 მარტია დღეს და რა არის თქვენი სათქმელი, თქვენი მოგონება ამ დღეებთან და ამ პერიოდთან დაკავშირებით და რა სიტყვით პირველ პრეზიდენტზე, რომლის დაბადების დღეც არის. ზარია ეთერში, გისმენთ? გამარჯობა ბატონო ილია. გამარჯობა. მე ხლა ის თარიღი რომელიც თქვენ დაასახელეთ, ბავშვი ვიყავი 15 წლის, ვიყავი სკოლის მოსწავლე. და მე მინდა გავიხსენო ჩემი ბავშვობა. მე რას ვფიქრობდი აი ამ პერიოდში. საინტერესო იქნება. დიახ. ეხლა ჩემთვის მე სოციალისტურ წყობილებაში გავიზარდე და როდესაც ვხედავდი აი ამ გამოსვლებს ტელევიზიით, ვხედავდი აი ამ ყველაფერს, აი ამ ხალხის შესახილებს, აი იქ იყო ბატონი ზვიად გამსახურდია, მერაბ კოსტავა და ის უამრავი ადამიანები, რა თქმა უნდა, ეჭვი არ მეპარებოდა მათი, რომ მათ ნამდვილად დამოუკიდებელი საქართველო უხაროდათ, თავიანთი საქართველოსთვის, რა თქმა უნდა, მაგრამ სინამდვილე გითხრათ, აი ჩემ ბავშვობას, რომ ვიხსენებ, მე არ მიხაროდა, გადა იმას ვამბობ, რომ მე რუსეთს მივსტიროდი და საბჭოთა კავშირის დასვლას. არა, ეს არ იყო. იცით რა უნდა გითხრათ ბატონო ილია, არ მჯეროდა პოლიტიკის. რატოღაც მქონდა ასეთი განცდა, რომ ჩვენ დიდი წინააღმდეგობის ქვეშ აღმოჩნდებოდით. არ ვიცი ეს გარშემოსწელებს ვფიქრობდი და ვფიქრობდი, რომ თვითონვე ერთმანეთს დაერეუდნენ და მართლაც ისე მოხდა სინამდვილეში და კი დღესაც ვართ ეხლა დამოუკიდებელი საქართველო, მაგრამ აი ის აღფრთოვანება, რომელიც ხალხს გააჩნდა, იმის მიახსენიც არ არის დღეს დარჩენილი და მართლაც ფურცელზე დარჩა მგონი ეს დამოუკიდებლობა დაწერილი. მე იმას არ ვამბობ, რომ დაუშვათ ეს ჩვენ ხალხს ასე არ უნდოდა, ან მე არ მინდოდა, არც იმას არ ვამბობ, მაგრამ
არ მიხაროდა ის რომ არ მოველოდი კარს არ მჯეროდა მეგონა რომ ვიღაც რაღაცას გვატყულებდა და ფარშივი იყო აი ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან გავიგე რასაც ამბობთ მოსწავლე ბრძანდებოდით ხომ ამ პერიოდში და სკოლაში რა განწყობები იყო ხალხში რა განწყობები იყო რას ლაპარაკობდნენ რა ფიქრები ქონდათ და სათქმელი ამ ყველაფერზე რაც ქვეყანაში ცხოვრობდა და სოციალური თემა მაინტერესებს იყო თუ არა ვთქვათ გაჭირვების მაღალი დონე და პროდუქცია და წამლები და ასე ეხლა მე არ მინდა თქვენი შეგამიგოთ რომ რაიმეს ტყუილს ვამბობ ჩემი მე 1990 წელს დავამთავრე სკოლა და სოციალური თემა და გაჭირვება ნუ ეხლა არ ვიყავი მდიდარი მაგრამ არაფერი არ მეჭირდა დედას სამსახური ჰქონდა ხელფასი ნორმალური ჰქონდა ასე იყვნენ ჩემი მეზობლები ასე ცხოვრობდით და ასე ვიყავით ხალხი. რაც შეეხება ბავშვები, ხშირად ვიკრივებოდით ეხლა კლასში და ზოგს რაღაცის ჯეროდა, ზოგს არ ჯეროდა. მე მახსოვს ერთი მასწავლებელი, რომელიც ძალიან ბრწყინვალე ქალბატონი იყო და რაღაც ჩაიღიმა და ესე თქვა, რომ ხო, დამოუკიდებლობა, მაგრამ ყოველთვის სხვაზე ვიქნებით დამოკიდებულიო და არ ძალიან დიდი ახსოვანებული არ იყო მაგალითად. შემდეგ გაიარა წლებმა და ეს ჩვენი თვალითვე დავინახეთ. აი, დღესაც ვხსები ბატონო ილია. რა უნდა გავაკეთოთ ხალხმა, რომ ნამდვილი დამოუკიდებელი იყო. ნამდვილად ჩვენი ქართველი ხალხი იყოს ჩვენს საქართველო, იმიტომ ქვია რომ ჩვენ უფრო მეტი რაოდენობით ქართველები უნდა ცხოვრობდნენ ჩვენს ქვეყანაში. ხო აქია. გამავიყავ იმას, ვინ ჩვენთან დაიბადნენ და გაიზარდეს სხვა ეროვნების ხალხი. ხო, მათ არ ვეხებით ჩვენ აი ამ პროცესებზე შეგვთქივა გული რაც ახლა მიმდინარეობს, ჩამოდიან უცხოელები მასიურად და აქ რჩებიან. ხო, ეხლა ესე გამოიწევდა ამ ყველაფერს და რა ვიცი, ვფიქრობდი რაღაცებს, ასე რომ თქვა მე არ მინდა ისე გამიგოს ვინმე რომ მე იმერელი ვარ ნამდვილი ქართველი ჩვენ დედმამის და ჩვენს წინაპრებში სხვა ეროვნება არ ურევია არავინ მაგრამ რატომღაც ასეთი გაცდა მქონდა ვისურვებდი ნამდვილ დამოუკიდებლობას მადლობთ დიდი მადლობა თქვენს არისთვის ქალბატონო 555-88-55-88 როგორ გაიხსენებთ 1991 წლის 31 მარტს რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს დღე თქვენი შეფასებით საქართველოს ისტორიაში როგორ მოიგონებთ ქვეყნის პირველ პრეზიდენტს ზვიად გამსახურდიას რომლის დაბადების დღეც არის დღეს ამ თემებზე ვსაუბრობთ და განსაკუთრებით საინტერესოა უფროსი თაობის წარმომადგენლების ზარები ამ გადაცემაში იმიტომ რომ ისინი თავად მონაწილეობდნენ ამ ყველაფერში თავად შეესწრნენ ამ ისტორიულ ფაქტებს და ამიტომ ყურადღებით გისმენთ მე ძალიან მაინტერესებს სიმართლე გითხრათ ზარია ეთერში გისმენთ მე თვითონ მონაწილე ვიყავი დიახ რეფერენდუმის საქმეებში მე ზვიად გამსახურდია დაბადების დღე იყო იქ მე შევიკიდე სურათის გადა რაღაც ისეთი აღმაფრენა ის სასწაული იყო სიხარული და ასეთი დავიდა საქართველოს მიზვიადა აი ესე იყო ხალხი ეს რაღაც ვიღაცა გაყიდულები იყვნენ რა თქმა უნდა რომლებიც მტრობდნენ მაგრამ ეს იყო ამერიკიდან და ეკრებული მადლობ დიდი მადლობა თქვენ რომ თქვენი სათქმელი გაგვიზიარეთ თანახმახართ თუ არა აღსდგეს საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე ეს იყო რეფერენდუმის შეკითხვა სადაც მოსახლეობის 99% ამბობდა რომ დიახ უნდა აღსდგეს საქართველოს დამოუკიდებლობა ზარია ეთერში მოგესალმებით მოგესალმებით მადლობა გამარჯობა ახლა ყველაფერი მახსოვს ხალხს უხაროდა ეს ყველაფერი უხაროდა ვაკეთებდი ყველაფერს ერთმანეთთან ვიდექით ყველაფერი 9 აპრილის ყველაფერი მაგრამ ბატონო ილია ეს მოღალატე ხალხი ისეთ დღეს ისეთ რამეს იგონებენ ხარას ყველაფერი მოაგვარეს ყველაფერი ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან და ხალხთან აი ხლა 4 ოქტომბერს ვინ წაიყვანა ეს ბოჭო ეს ჩვენი ბანი ბურჭულაძე იმაზე რომ დაანგრიეს ისა არ ამბობენ შემოკეთილო ხალხო არ ამბობენ რომ ვინ წაიყვანა ვინ გიცხა ვინ მოგიწონდა ესენი დასრულებდნენ სხვა ადგილზე
სადაც ის არის რა ქვია ის იყო ივანიშვილი იყო ქვემო თავის იმასთან რაღაცა თქვენს და წაიყვანეს იქა კიდე კაი არ წავედი რა ჩემი საქმე ეხლა მაინტერესებს კიდე მეორე ზვიად გამსახურდია მოკლეს თუ თავი მოიკლა ესე სკვილები ჯაბა იოსელიანი ყავდა და კიტოვანი ყავდათ ისა რა ქვია ბოდიში რა ვაღელდი რა ჯაბა იოსელი და კიტოვანი ყავდათ ისა საოცრ იმას რო გვეთიცა რა აი ბოდიში ხალხი ნუ ეხლა მაინტერესებს ვინ გამცემს ამაზე პასუხს ახლა არამბობენ სასამართლოზე რომ ვინ მოგიწევდა 4 ოქტომბერს რომ დავიდეს პრეზიდენტის სასახლე დავანგრიეს ვინ არამბობენ იმიტომ იცით რა მინდა გითხრათ ახლა მახსენდება რომ რამდენიმე დღის წინ სასამართლო მასალებიდან ნაწილი გასაჯაროვდა სადაც უფრო კარგად გამოჩნდა შიგნით პრეზიდენტის რეზიდენციიდან გადაღებული ვიდეო რამდენიმე ადამიანი 4 თუ 5 მიდის ჯებირთან ხელს კიდებს მსუბუქად ოდნავ არყევს და ეს ჯებირი მოწყვეტით ვარდება აქაც ბევრი კითხვაა როგორ თუ ჯებირი ასე იოლად მოწყდა რკინის ჯებირი ბეტონის პრეზიდენტის სასახლის მაგრამ ვინ დაანგრია ისინი დაჭერილები არ არიან არ ვიცი მე მგონია დამიგერეთ რა ეს იყო არ ვიცი მეც არ ვიცი საწყო ყველაფერი იყო არ არიან ისინი დაჭერილები არ ეკითხე იმათ ვინ ზიანი იქა კეთილი მადლობა თქვენს არისთვის ამ თემის ირგვლივ ბევრი კითხვა არსებობს და ბევრი ძალიან ჩახლართული საქმეა ამის თქმა მინდა ამიტომ მე თავ შევიკავებ რომ რაღაც დამატებითი დისკუსია წარმართო ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ზარია, გისმენთ? გამარჯობა. ეს რა მინდა ვკითხო, აი მაგ ადამიანებს ვის მაგ დროს მან დიყოთ. დიახ. ასეთი ცხოვრება გინდოდათ მოგეტანათ? ამ დღეში რო ჩაბყარეთ? რა გინდოდათ? რა გინდოდათ ეს დამოუკიდებლობა? მე მაგალითად არ მიგრძნია დამოუკიდებლობა. არავითარი მე რა სადმე დავდივარ დავსდეინო მაგ ფულები ვისეინო საზღვარგარეთ ურა გეკითხებით გამესით პასუხი კარგით მადლობა რომ დარეკეთ და თქვენი სათქმელი ბრძანით 5-5-7-88-55 როგორ გაიხსენებთ 1991 წლის 31 მარტს რამდენად მნიშვნელოვანი დღეა ეს ქვეყნის ისტორიაში და როგორ მოიგონებთ საქართველოს პირველ პრეზიდენტს ზვიად გამსახურდიას რომლის დაბადების დღეა აგრეთვე დღეს ზარია გამარჯობა გამარჯობა დიახ რო უსმენ ახლა ტელევიზორში ხალხს ოიძახე გამოუგებელობა ამას როგორ წარმოუდგენია თუ ის გამოუგებელი არაფერი არევისთან კავშირი არ უნდა კონდე უნდა იყოს შენთვის მარტო რასაც კიდე იმას გავაკეთე მაგრამ რომ იგიცითებენ სასამართლო ასეთი არ უნდა კონდეს ასე გვეკთამობა არ უნდა იყოს ვინ ეკითხებათ იმათო ჩვენ აბერთ ვიდა ისე ვხიზავთ ასე წარმოუდგენია გამოუგებლობა და ცოტა რანაირად ძალიან ბევრი ასეთი ხარ ვინ ეკითხებაო ევროპას და იმასო რომ გვიცითებენ ჩვენო ჯურაბერ არ მიგიცითებ ღარიბაშვილი 7 მილიონი მოუნახეს სახში და რატო აკეთებ დამასო და ვინ ეკითხება ინგესო მე რასაც ვიდა იმას გავაკეთებ ასეთ დამოუკიდებლობა უნდა ამგესან გადევიდე თქვენ გადახვალ ახალხი ეს მადლობთ დიდი მადლობა თქვენი სათქმელისთვის ყოველ შემთხვევაში ამ ყველაფრის გაზიარებისთვის იმავე წელს 1991 წლის 9 აპრილს 12 საათსა და 30 წუთზე მიღებული იქნა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი და ყველას გვახსოვს პარლამენტში ზვიად გამსახურდიას ესეთი ემოციური სიტყვით გამოსვლა სწორედ ამ დღეს მართლაც ამაღელვებელი იყო ეს ყველაფერი დამეთანხმებით ალბათ 35 წელი გავიდა 31 მარტის რეფერენდუმის დღიდან რა იქნება თქვენი მოგონება თქვენი სათქმელის გაზიარება საინტერესოა შედარებით ახალგაზრდა თაობისთვის ვინც ამას პირადად ვერ ადევნებდა თვალყურს ამ მოვლენებს ამის თქმა მინდა რეფერენდუმში კითხვა შემდეგნაირად იყო დასმული თანახმახართ თუ არა აღდგეს საქართველოს დამოუკიდებლობა 1918 წლის 26 მაისის რეფერენდუმის უпроსოდ დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე მომხრე იყო 99.8%, წინააღმდეგი იყო 0.51%.
ბათილი ბიულეტენების რაოდენობა იყო 41.041 მიასედი, ჯამში 3.334.286 ადამიანმა მიიღო მონაწილეობა, მათ შორის აფხაზეთშიც, სამაჩაბლოშიც ჩატარდა ეს არჩევნები და აფხაზებმაც და ოსებმაც პირდაპირ თქვეს, რომ მხარს უჭერენ საქართველოს დამოუკიდებლობას. ანუ ერთიანობასაც შესაბამისად და ამით არის ეს დღე ძალიან მნიშვნელოვანი, კიდევ ერთი მნიშვნელობა აქვს ამ თვალსაზრისით. ზარია ეთერში გისმენთ? ეთერში ხართ, გისმენთ? გამარჯობა. და გავიხსენოთ ის. ძალიან, ეს ქართული ხალხი მართლა თავისუფლად დადიოდა ხუთას. მართლა თავისუფლება იყო. ეს რა გაგვიწესის, რა ვიცი, აი ბერი მაქვს ასმენ. არ მოუწინდება მაგაზე ლაპარაკი. მადლობა. დიდი მადლობა. მოკლედ, მაგრამ ერთგვარი მთავარი სათქმელი იყო ამ ბატონის 557 88 55 როგორ გაიხსენებთ 1991 წლის 31 მარტს. ზარია, გამარჯობა. გამარჯობა. დიახ, გისმენთ? აბა ჩემი ხმა არ გადის. ტელევიზორს გამოურთეთ ხმა და ტელეფონში გვესაუბრეთ. ტელეფონში გვესაუბრეთ. მე წამყვანი ვარ და ეთერში ხართ. ეთერში ვარ? გისმენთ, დაიწყეთ სასწრაფოდ, დრო არ დავკარგოთ. ზიადით ხოთა მოგაგეთ. ეს ყველა ძალიან კარგად ცხოვრობ. ვიხარო და აი საქართველოში და როცა გამსახურდიას მაიდა კონტრაქტნაირი ადამიანი მოუვლე. ეს მეტი მოუვლე. და მოუკდა ფუთხილი ეს აი ეხლა შევხედო პოლონეთში მომავალთა გამსახურდიას მაირი ეხლა პრიბალტიკაში ადგილებში ეხლა შევხედე ბატა აფრები მადლობთ, დიდი მადლობა, ვეღარ ვგებულობ ბოლო სიტყვებს და სავარაუდოდ ეთერშიც არის მოდა ბოლო სიტყვები. მადლობა რომ დაგვირეკეთ, ვაგრძელებთ ინტერაქტივს, შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ, თქვენი სათქმელი ბრძანოთ. მართალია დიდი დრო აღარ დაგვრჩა, მაგრამ ერთან ორ ზარს კიდევ შევძლებთ რომ შემოუშვათ გადაცემაში. ძალიან საინტერესო იყო ეთერში შემოსული ზარები დღეს. ვიმეორებ რომ განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობისთვის არის საინტერესო ამ ყველაფრის მოსმენა, თავად იმ ადამიანებისგან, ვინც ესწრებოდნენ ამ რეფერენდუმს, ამ პროცესების მონაწილე იყვნენ, საკუთარი თვალით დაინახეს ეს რაც ხდებოდა. ზარია ეთერში გისმენთ? მოგესალმებით, ბატონო ილია. მოგესალმებით, გამარჯობა. ბატონო ილია, მინდა გაიხსენო ის პერიოდი, შესახებაც თქვენ საუბრობთ. რეფერენდუმზე დიდი პროცენტით თანხმობა მისცა მოსახლეობამ, მაშინ ვსწრაფდა ასეთი იმედები, რომ ცხოვრება გვექნებოდა ძალიან უკეთესი ყველა მხრივ. მაგრამ სამწუხაროდ მერე მოხდა ის, რაც მოხდა. იცით, მაშინდელმა ლიდერებმა ერთმანეთის მიმართ ლანცვაგინება დაეწყეს. აი როგორც ჩვენია ჩვენ ხშირად ყველას მოუნდა მერე პირველობა. ყველა პირველი კაცი ვერ გახდებოდა. ძალიან კრიტიკული იყვნენ ერთმანეთის მიმართ მაშინდელი ოპოზიცია და თუმცა პირველად ყველა ერთად იდგნენ და ერთ მხარეზე იყვნენ, მაგრამ მერე ყველას რო ვერ შეხვდა დიდი სავარძელი, მერე მოხდა ძალიან ცუდი ამბავი და თქვენ რო ახსენეთ აფხაზებმა და ოსებმა მხარი დაგიჭერეთ. არ გასულა დიდი დრო და მათაც ჩაატარეს თავიანთ კუთხეში ის რეფერენდუმი და მათაც მოინდომეს დამოუკიდებლობა. ეს პროგრამის მერე რაც მოხდა. მაგრამ მოლოდინი სულ სხვა იყო და სულ სხვა მივიღეთ. ძალიან უცებ ელისებრად ფასები ჭდებოდა. ვერ გეტყვი რომ ხალხის უმრავლესობა კარგად ცხოვრობდა. ყველაფერში ფასები ჭდებოდა. ანაბრები ვისაც უნდა ვერ გამოიტანდი და ბევრმა სამუდამოდ დაკარგა ეს ანაბრები.
არავის არ მოსთხოვდი ისეთი არეულობა დაიწყო და მე რა სამოქალაქო ომი რო დაიწყო ბანდიტობა საშინელი ამბავი იყო არ მინდა ამის თქმა და შეხსნება მაგრამ წარეს მართლა და ეს რომ მოყვა ეს ფაქტია ეს მოყვა და რა იქნებოდა იქ მაშინ მანეთობა იყო ჯერ კიდე არ ქონდა საკუთარი ფული და მე რუსეთში დავდიოდი მიწევდა მაშინ ზიარული და რუსეთში 40 კაპეკი ჭერდა ბენზინი და ჩვენ და რამდენიმე მანეთი იყო გადასული და ამას ყურადღებას არავინ არ აქცევდა ახლა უბრალოდ შედარება რა გავაკეთე მადლობა დიდი მადლობა სამწუხაროდ დრო ამოგვეწურა ჩემო ბატონო უნდა დავასრულოთ მადლობა თითოეულ თქვენგანს ვინც გვისმენდით გვიყურებდით და განსაკუთრებით მადლობა მათ ვინც დაგვიკავშირდა და თავისი სათქმელი გაგვიზიარა ილია ჩაჩიბაია უძღვებოდი ინტერაქტივს დღეს ამით გემშვიდობებით არ გადართოთ წინ საინტერესო გადაცემები გელოდებათ ნახვამდის